მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასე თემაზე. თქვენი ბედნიერებისთვის ვნახოთ ტაროს გახლა თქვენი ბედნიერებისთვის. Რა რჩევებს გაძლევთ ოშო ძენ ტარო იმისათვის, რომ უახლოეს დღეებში, რასაც თქვენ გეგმავთ, ან თქვენკენ რაც მოდის, ძალიან ადვილად გაუმკლავდეთ და გამარჯვებული გამოხვიდეთ. Ვნახოთ რა რჩევებს მოგცემთ ოშო ძენ ტარო. Ამასთან დაკავშირებთ მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ აი ასეთ ფონზე, ამ საჯარო გაშლის ფონზე ყოველ თქვენთაგანზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვინაიდან თქვენ ძალიან ბევრნი ხართ. Უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში. Თუმცა არის წერენ, რომ მაინც კმაყოფილები არიან აი ესეთი საჯარო გაშლებითაც და კეთილი ვაგრძელებთ საჯარო გაშლებს თქვენთვის. Ამოვიდა ასეთი არკანი. Ნახეთ, როგორ გმართავთ თქვენ კონკრეტული სიტუაცია ან კონკრეტული პიროვნება. Ერთგვარი ტვირთია თქვენთვის. Რაზე ვსაუბრობთ? Მოახლოვებულ დღეებში, მოახლოვებულ, აი თქვენს უახლოეს მომავალში, რასაც უნდა გაუმკლავდეთ. სხვათაშორის სერიოზული ტვირთია ეს თქვენთვის, სიმძიმეა ეს თქვენთვის. ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემა, ეს შეიძლება იყოს ფინანსური პრობლემა, ოჯახური პრობლემა, შეყვარებულთან პრობლემა, გესმით? Ნებისმიერი პრობლემა, რაც შეიძლება ადამიანს ძგუნავდეს, რაც სიმძიმეთ აწვება ადამიანის ნერვულ სისტემას და ემოციებს, ხო? Აბა ვნახოთ ერთი, აი ეს აქ იყოს, ესე იგი აქ გამოჩნდა აი ესეთი პრობლემური სიტუაცია, სადაც პრობლემა ერთგვარი ტვირთი არის ადამიანისთვის. ეს ტვირთი თქვენ გაძლევთ მიმართულებას და აი ამ მიმართულებით მიყავხართ. თქვენ უნდა დაახციოთ თავი აი ამ ტვირთს, ამ ენერგეტიკულ, ასე ვთქვათ, საქანელას, რომელიც მიგაქანებთ, მიგაქანებთ თავისი მიმართულებით. Და ამას ახერხებს ძალიან ადვილად, ვინაიდან თქვენ აგიყოლიათ, ვინაიდან თქვენ დაგიმორჩილათ, ხო გესმით? ენერგეტიკული ქანქარა, იგივე საქანელა, იგივე დემონი. Აბა ვნახოთ, თქვენ იჩენთ სისუსტეს აი ამ ენერგეტიკული ქანქარას მიმართ, ეგრეთ წოდებული დემონის მიმართ და მეტი რაღა უნდა დემონს მიყავხართ თავის გზაზე. აი ნახეთ, კიდევ ერთხელ დააკვირდით ამ სიტუაციას. Ნახეთ, როგორ კისერზია პირდაპირ წამომჯდარი აი ეს რაღაცა არსება თუ სულიერი, რომელიც მიმართულებას გაძლევთ პირდაპირ, აი ესე იქით წადი, აქეთ წადი, გესმით? და თქვენი, ნახეთ, თქვენი სახე, აი ამ პიროვნების სახე, შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ აი ამ პიროვნებაში, როგორი დატანჯული სახე აქვს, როგორი. Ხოლო აი ამ პიროვნებას კი შეიძლება ეს იყოს სიტუაციაც, სიტუაცია გამარჯვებულია, რა თქმა უნდა. დემონი გამარჯვებული იქნება, რა თქმა უნდა, იმ ადამიანზე, რომელსაც აი ესე ადვილად მართავს. Აბა ვნახოთ ახლა უახლოესი დღეები, რომელსაც მოაქვს თქვენთვის პრობლემა. Ნახოთ უახლოეს დღეებს, როგორ ხედავს. Უახლოესი დღეები გავს აი ასეთ რისკიან ნაბიჯებს. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სამყაროს უყარხართ, თუმცა თქვენ გიყვართ რისკი. თქვენ გიყვართ რისკი და სამყაროს ურთულებთ საქმეს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ის თქვენ გეხმარებათ, რომ გადაგარჩინოთ აი ამ თქვენი ნაბიჯების გადადგმის დროს. თქვენი რისკიანი ნაბიჯები, გიყვართ ცეცხლთან თამაში, გიყვართ გაურკვევლობასთან თამაში, გიყვართ სირთულეებთან თამაში. აი ნახეთ, თითქოს მფრინავ ხალიჩებზე დგავთ ნაბიჯებს. ხო შეიძლება, რომ ერთხელაც ერთ-ერთმა ფრინავმა ხალიჩამ, ასე ვთქვათ, გიმტყუნოთ ან ფეხი აგიცდეთ? Არ გიფიქრიათ ამაზე? ამაზე ზრუნავ სამყარო. ფეხი თუ აგიცდებათ, თქვენ სამყარო გეხმარებათ. სამყარო ჩვენ გვეხმარება, სამყარო ჩვენ ვუყვარვართ, იმიტომ რომ ყველას ყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი. ვნახოთ აბა როგორ ხედავს აი ამ გზას, რომელ გზასაც თქვენ გადიხართ აი ასე ონავრად, ონავარივით, ასე ვთქვათ, ცელქი ბავშვივით. აქ ამოვიდა კარმული არკანი. ნახეთ, გამაფრთხილებელი არკანი, რომ ფრთხილად გაიაროთ ეს გზა.
სხვათაშორის არა მარტო სამყარო, არამედ შეიძლება სიზმარში თქვენ ახლობლებიც კი გესიზმრებათ, გარდაცვალებული ნათესავები, ახლობელი, შეიძლება მშობლები გესიზმრებათ, გარდაცვალებულები, რომლებიც ერთგვარ გაფრთხილებას გიგზავნიან, რომ შვილო, ფრთხილად გაიარე ეს გზა, იმიტომ რომ ამ გზაზე შენთვის მოდის რაღაცა, რამაც შეიძლება დაგაზიანოს. Gesmit, ai cam aptile vele arcani am ovida. Ești situit chance, twirti, aiac, tavi de tavi ai sarcani, chance, twirti, romelis, romelis gana sunt de gana tavi subtet. Ești twirti șele bai cost kvens gonebași. Ești twirti șele bai cost kveni hasiati, gesmit, hasiati romelis girtulept schovrebas. Ai ese șele ba. Da, schoara vinari os. Tkven twiton urtulept de tkvenstav schovrebas. Შემდეგ ვნახოთ აბა უახლოესი დღეები და თქვენ. უახლოესი დღეები და თქვენ სამყაროს უზარმაზარი თანადგომა გაქვთ. უზარმაზარი. მოთფინებით უფრო მეც მიაღწევთ ვიდრე აჩქარებული და რაღაცა პატარა პერიოდში. Gesmit, თქვენ გინდათ ყველაფერი ჩქარაჩქარა მოკლე პერიოდში სწრაფად მიაღწიოთ რაღაც. Მაგრამ უფრო მეტ ბედნიერებას თქვენ მიაღწევდით მოთბინებით, ну რაღაცა შეიძლება ისეთ მოკლე პერიოდში არა, მაგრამ მაგალითად ორი თვის ნაცვლად ერთ წელიწადში. Გესმით? ერთ წელიწადში. ახლა შეიძლება თქვენ თქვათ, რომ ერთი წელი რა ამბავია და რაღაც. Არა ბატონო. Ჯობს რომ ერთ წელიწადში მიაღწიოთ, ისე სიტყვაზე ვამბობ და მშვიდობიანად გაიხაროთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აქ ჩანს ძალიან დიდი სიხარული, ნახეთ. Მოთბინება ჩანს. Თქვენი მოთბინებით სამყარო ხო დგას და დგას თქვენს გვერდით და ნახეთ რა მხელა სიხარულია. ერთ წელიწადში ან დაუშვათ რასაც თქვენ ფიქრობთ რომ აი ორ თვეში უნდა მიაღწიოთ იმას ხო? აი დაუშვათ დაუმატეთ იმას კიდევ იმდენი ორი თვე. ესე იგი ოთხი თვე. Ანუ მოთბინებას ვიძახი, მოითბინეთ. მოითბინეთ და მიყევით ცხოვრების დინებას. Ну იჩქარებთ. Მოთბინებით მოიგებთ. Ნახეთ რა მხელა სიხარული ჩანს. Ღირს მოთბინება. Ღირს. Და სამყაროს თანადგომა. Აი ესე. თქვენს გვერდით ვიღაც ადამიანები დგანან. აა შეიძლება ესე აქტიურად არ იდგნენ თქვენს გვერდით, მაგრამ მორალურად, ხარდამჭერები, სიყვარულით. სიყვარულით გესმით დგანან თქვენს გვერდით. Da, მათი ფიქრები, იცით, თქვენ გეხმარებათ. Ფიქრს ძალიან დიდი ძალა აქვს. Რაზედაც ვფიქრობთ, იქ ვიმყოფებით. ვიზედაც ვფიქრობთ, იმას ვყვებავთ ჩვენი ენერგიით. ხო გესმით და აი აქ ჩანს ჩანან ეს ადამიანები, რომლებიც თავიანთი ფიქრებით თქვენ გაძლიერებენ. ეს უკვე ძალიან კარგია. Და გიმსუბუქებენ ცხოვრებას. Მოდით, ახლა შევეკითხოთ. Ახლა შევეკითხოთ, როგორ გამოხვალთ თქვენ უახლოვეს პერიოდში, აი მე მინდა რომ გამარჯვებული გამოხვიდეთ, გესმით? უახლოვეს პერიოდში, აი 3-4 თვე დაუშვათ, აი ესე. გამარჯვებული გამოხვიდეთ და აი განთავისუფლებული გამოხვიდეთ აი ამ ტვირთისგან. ტვირთისგან განთავისუფლებული. И батоно, შეიძლება ეს პერიოდი იყოს ერთგვარი стресси, ნახეთ? Стресული პერიოდის გავლა მოგიწევთ. Ბეწვის ხიდზე გავლა, გესმით? Როგორც აი ესეთი მსგავსი ბეწვის ხიდის стресული პერიოდი. Და რაღაც იცით, თქვენი გადასატანია ეს პერიოდი, დუმარებით, ფიქრით, თქვენ ამ ყველაფერს გადაიტანთ. Da, rai, ritiți-t, გაცნობიერებით, რომ თქვენი სიტუაცია გააცნობიეროთ. Რა ხდება, რა სიტუაციაში ხართ და რატომ ხდება ეს ყველაფერი, რანერეთ აღმოჩნდით ამ სიტუაციაში. Გესმით? ყველაფრის გაცნობიერება. Აგრეთვე, არა მარტო გაცნობიერება, თქვენ შეძლებთ, რომ აი ძველი რაღაცა ისეთი მოძველებული თქვენი ფიქრები რაღაცნაირად გადაამუშავოთ, გაუშვათ წარსულში, შეგუოთ, ასე ვთქვათ, რაც იყო და აღარ იქნება. ხო გესმით? Ამიტომ გადადგით ნაბიჯები, ახალი სიტუაციები შემოიყვანეთ თქვენ ცხოვრებაში. Ну ჩაიციკლებით იმ ძველში, რომელშიც არაფერი არ გამოდის, ხო? არაფერი არ გამოდის გარდა იმისა, რომ ნერვიულობა, მეტი არაფერი.
Nahot shemdeg aba. Tkven chanqart ak zalyan iseti moraluri adamiani, zalyan tsesiri adamiani, romelsats ai aseti moralurobit chota ar iqos gijirt tskhorobad, ratkmaunda gagijirdebat, avara. Im filmshi rom aris Londre ginakhat, Londre tu saqiroa unda ikurdo kidet, tu saqiroa unda imurusho kidet. Nu, ra vitsi, kha mets davamatebdi albat kidev. Tu saqiroa kidev, esets unda gaagetot, isits magram zomiereba shea mteli saidumlo, gesmit, samqaros uqar zomiereba. Aravis ar mouzodeb rom mqlelobisken ragatsa es tu saqiroa unda mokla, ara. Ეს არა, მაგრამ დიპლომატია ყოველას გამოგვადგება, ასე ვთქვა და თქვენს გამოგადგებათ. Არა მარტო სხვებთან დიპლომატია, არამედ საკუთარ თავთანაც, იცით? Საკუთარ თავთანაც არის საჭირო დიპლომატია. Რომ როცა დაუშვათ, ვერ ვმართავთ ჩვენს აზრებს, ვერ ვთოკავთ ჩვენს აზრებს, უნდა ვუთხრათ, აბა ეხლა გეყოფა და განდევნოთ ეს თქვენი აზრები. Და შემოიყვანოთ თქვენს გონებაში უფრო მეტი პოზიტივი და დაიყენოთ მეტი პოზიტივი. Იმიტომ რომ ჩვენზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე, ჩვენს პოზიტივზეა დამოკიდებული ხვალინდელი დღე. Აბა ნახოთ ხვალინდელი დღე, ისე ზოგადად ვამობ ხვალინდელ დღეში მოიაზრება მომავალი. Ნახოთ ხვალინდელი დღე, ანუ თქვენი მომავალი. Როგორ ხედავთ თქვენს მომავალს, ახლო დღეებს, ახლო თვეებს? Ნახოთ. Ცვლილებების პერიოდი, დიდი გლობალური ცვლილებების პერიოდია. Ნახეთ. Შეხედეთ. Შეიძლება ითქვას, ჩვენ ხომ მიკროსამყარო ვართ ამ დიდ უზარმაზარ მაკროსამყაროში, ხო? Აი ამ ჩვენს მიკროსამყაროში ხდება ძალიან დიდი ცვლილებები და შესაბამისად ჩვენთან დაკავშირებულ მაკროსამყაროშიც, იმიტომ რომ მაკროსამყაროდან მოდის ჩვენთვის აი ეს ღვთის მადლი. Ის ენერგია, რითიც ჩვენ ვიკვებებით, ხო? Რითიც ჩვენ ვსულდგმულობთ, რითიც ჩვენ ვარსებობთ. Აბა ვნახოთ ერთი ცვლილებების პერიოდი, რას მოგიტანთ ეს ცვლილებების პერიოდი. Თავარი თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენზეა დამოკიდებული, რომ შემოიყვანოთ ეს ცვლილებების პერიოდი და ასე ვთქვათ, არ ჩაუხერგოთ თქვენი ფიქრები, თქვენი უარყოფითი ფიქრებით, აი ამ ენერგიებს გზა, გესმით, გზა არ ჩაუხერგოთ. Თუმცა თქვენ მაინც მოახერხებთ თქვენი ნეგატიური ფიქრების დაძლევას და აქ ჩანს გარღვევა. Გარღვევა, აქ ჩანს ადამიანი, რომელიც გინდა თუ არ გინდა, მაინც უნდა გაარღვიოთ. Გინდა თუ არ გინდათ, მაინც მოგიწევთ გარღვევა ამ საკუთარი რაღაცა ნეგატივიზმის. Ნუ რავის ნუ დავადანაშაულეთ. Ნუ რავის, რომ აი მისი ბრალია, აი მე ახლა ამ დღეში რო ვარ, აი ამისი ბრალია, ამ სიტუაციის ბრალია, არა იმისი ბრალია, არავისი ბრალია არ არის. ყველაფერი მიზეზი არის ჩვენს თავში. Რომ ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენ სიმაღლეზე ვიდგეთ, ჩვენ არ შეგვიძლია რომ ჩვენი ცხოვრება ჭკვიანურად ვმართოთ, ჩვენ არ ვართ ჩვენი ცხოვრების ჭკვიანი ნიჭიერი რეჟისორები, გესმით? აი ამაშია მთელი საიდუმლო. ამიტომ უნდა დაფიქრდეთ, გაანალიზოთ თქვენი ყოველი ნაბიჯი და ისე გადადგათ ნაბიჯები. ჩვენს ხელშია ხვალინდელი დღე, ჩვენს ხელშია ჩვენი მომავალი. ეს უნდა გაითავისოთ, ეს უნდა გააცნობიეროთ, რომ ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენი მომავალი. როგორი ფიქრებიც გვაქვს, როგორი პოზიტივიც არის ჩვენს გონებაში, აი ისეთი პოზიტივი მოდის. რასაც ვასხივებთ, იმას მივიღებთ. გამოვასხივებთ აგრესიას, აგრესიას დაგვიბრუნებს სამყარო. გამოვასხივებთ სიყვარულს, სიყვარულით დაგვიბრუნდება ენერგიები სამყაროდან. გესმის, სხვანაირად არ გამოდის. Მოთფინება, მიტევებას გამოასხივებ, მოგიტევებენ თქვენს. Ასე რომ დაუფიქრით ყოველ თქვენ ნათქვამ სიტყვას, ყოველ თქვენ გადადგმულ ნაბიჯს, რამდენადაც მასზეა დამოკიდებული თქვენი მომავალიც. როგორც თქვენ მოექცევით სხვას, ისე მოგექცევიან თქვენს. Რაც შეეხება აი აქ პირველი არკანი, რომ აი ტვირთი რომ არის თქვენზე, ეს ტვირთიც თქვენგან მოდის, იმიტომ რომ თქვენ მიეცით საშუალება მას, რომ ტვირთად გქცეოდათ, გესმით? ეს თქვენი შექმნილია ეს სიტუაცია. თქვენ მიეცით იმ კონკრეტულ პიროვნებას თუნდაც, რომელიც ტვირთად გექცათ თქვენ. ხო გესმით? აი ეს გააცნობიერეთ ესეთი რაღაცეები.
შეიძლება კარმულიც იყოს, კარმული ვალებიც იყოს, ესეც არ არის გამორიცხული. ამისათვის შესანიშნავია და ძალიან კარგად მუშაობს მედიტაციები, ლოცვები, გამოლოცვები და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. Დიდი მადლობა, რომ მომყევით ამ ვიდეოში თავიდან ბოლომდე და საერთოდ ყველას დიდი მადლობა, ვინც მომყვებით დღემდე და ხართ ჩემი არქის გამომწერები. Რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. Ვიმეორებ 599-577-383. Damirege, dami mesaje, tot cotru sati, dat când vii scăpșalot, aro, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și sedat gnebat. Și apaset video. Da, like it. Moi zone, titul cu ni like i unișnulo vanesia. Pirul rexit cu entuis, imitor esi gneba, tu când gan madli rebis gamohatva, aro stuis. Dar o scheu, o arsaset imadli rebis gamohatva, an honorari sahit, an situirat. Acest online regim și AISE, საჯარო გაშლის შემთხვევაში, თქვენ მარტო ერთი საშუალება გაქვთ, რომ მადლობა გამოხატოთ დალაიქების საშუალებით. Ვიდეოს ქვემოთ მივუთითებ საბანკო ანგარიშების სერიის ნომრებს. Სურვილისამებრ, რა თქმა უნდა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დონაცია გაიღოთ. Ეს იქნება, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო დახმარება ჩვენი არქისტვის, ჩვენი საერთო არქისტვის, რომელიც ყოველდღიურად თქვენთვის მუშაობს. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.